Tilan შვიდობისა, მეგობრებო. ყველას მოგესალმებით, როგორ ხართ, როგორ ხართ. მართალია ცოტა ჩამობურული დღეა, მაგრამ მე ხო იცით როგორ მიყვარს ასეთი ჩამობურული დღეები. ახლა მინდა რომ ჩაი გავაკეთო. მიკროფონი გავუკეთე ახლა კამერას და იმედი მაქვს რომ კარგად გაიგებთ ჩემ ხმას, იმიტომ რომ დამიწერეს ისევ რომ ხმა არ გესმის, ხმა არ გესმის. ბავშვი გარეთ მიყავს? ის არ შეცივდეს, ის რამე შემოაცვი რაღაცნაირად. გრილათი თქო. გუშინ ვიყიდე ხილი, ნახეთ. ესე იგი როგორი იაფირის ხილი და როგორი გემრიელია. კაცი დასაგირს იაფი არარი გემრიელი. ხლიავი. რომელიღაც ბავშვს იმას უქნია გამოუხრია და დაუკრა. უი, ვიღაცა ზუსტად ისეთი კალიას აქვს ჩვენ რო ქონდა. წითელი. ხა. ბევრი აგათი ის ფიცი. ნაუშო, იყალაევა ჩანენ. დაინა, ხა ჩვენ არი კალიას კა? ეგ იმიტომ ამბობთ რომ იეფიანია და ბევრმა იყიდა. როცა ისინი მოვიდნენ. ორა. შეკვეთის დროს. აიმო, შეკვეთს ამოახდინა. ესე გამოდია. რა გემრიელია. სეზონური ხილი. ყველაზე გემრიელია. ჭამეთ ბევრი სეზონური ხილი. სასარგებლოა. და უზომოდ გემრიელია. მე დიეტებზე ვიყავი ხოლმე. საოცარი მქონდა შეძულებული ყველაფერი. ხილი, ბოსტნეული ეგეთი რაღაცები დიეტების გამო. ეს კალია. აჰა. ამის იმოჭრეთ ერთადო. აგაცი. აი ყველა ვიღაცამ ჩავნის კარტა. ჩიტუნიაც უყვარს ძალიან ხილი. საიმოტარაშო ამოეწონა ჩიტუნიაც. ეგ არ ვიცი. მეტყობა მაგრათებს შეხა. მე მიყვარს ძალიან ეს. ვაშლი. ბავშვობიდან ვაშლი არ მიყვარდა და ეს სინაფი არის ერთადერთი ვაშლი რომელიც მიყვარდა, იმიტომ რომ არის მომჟავო. ჯერ კიდევ პატარები რო იყო, ანუ ახლა ხომ ციტალი აქვს ლოყა. ხო და თავი მკვახება ხო თუ მწვანეა? მკვახებს უკრაფავდი, მარილში ვაწობდი და ეგრევე ჭამდი. ვინ ხარ ჩემნაირი არანორმალური და ვის გიქნიათ, ვის გიჭამები მკვახებაში მარილთან და სამიწერეთ კომენტარებში თუ არი ეგეთი ხალხი. მე თქვენ მეგობრებო, მოვადუღოთ ყავა. აი ასე. რამე კარგი ფილმი მინდა. ძალიან მომენატა ფილმები. ფილმის ყურება. აი თვითონ პროცესი ფილმის ყურების უზუმოდ მომენატრა. ხო და მინდა რომ კარგი ფილმი, აი ესეთი რამე დრამა, მხუდრო, ტკბილი, საყვარელი, რამე ისეთი თუ იცით მირჩიეთ. მე თქვენ რაღაცამე გაჩვენოთ. აღარ ჯერ ყავა გავაკეთოთ. უბრალოდ ყავა დავდგათ მოსადუღებლად. აქ იქნება ორი კოვზი შაქარი, როგორ გონიათ? მე მგონი არ იქნება. იქნება. ჰა. ჰა. ჰა.
ზუსტად ორი კოვზი. ასე და მინდა ჩემი საყვარელი მარიამის ნაჩუქარი უსაყვარლესი ჭიქა. და როგორ მიყვარს ჩემი გოგოები, ყველანი, როგორი კარგები და საოცრები ხართ. გუში. რა ვთქვი, ანუ ლუტეციაზე რომ იმას თქვენი ვიდეო რომ მქონდა, ლუტეციაზე რომ მივწერე მინისოს და ეგეთოს. ეყობა ეგ ვიდეო ნახა მარიამ. მარიამ ჩხაპელია, მაი ვინც ბევრი რაღაცები მაჩუკა მაჩოვიდეს ლამაზი სერვის. ხო და მომწერა, შენო იციო KFC-ს შემქმნელის ისტორიაო. ანუ სამოტივაციოდ მომწერა. გაჩვენებთ ახლა. მინდა იცი? ახა გაჩვენებთ. იმდენი ხალხი მწერს, რომ ესე იგი გუშინდელი მოწერილი პოსტი უკვე ქვემოთ არის ჩასული. KFC გიყვარს როგორც მივხვდი. იცი მაგის დაარსების ისტორია? მოკლედ ის კაცი ყდაზე რომ ახატია 60 წლის იყო, როცა ეგ ბიზნესი დაიწყო და მილიონერი გახდა. ხო და ჰქონდა საკუთარი რეცეპტი ქათმის მომზადების, თავაზობდა ძალიან ბევრ კვების ობიექტს და არავინ არ მიიღო. ხო და გადაწყვიტა საკუთარი გაეცნა, გახსნა და ჰოისაოცრობა, გახდა უდიდესი ბრენდი კვების სფეროში. მისი ასაკი სტიმულია იმათვის, ვინც მიიჩნევს, რომ უკვე ბევრი რამ გამაზა ცხოვრებაში და შანსი აღარ აქვს. ანუ ისეთი რაღაცა, ძალიან ისეთი პოსტი იყო, ასე ვთქვათ, სამოტივაციო და ძალიან საყვარელი. მე ვიცი მაგ ამბავი, ეგ ამბავი, ეგ ისტორია მაკაცის ამბავი და ძალიან მიყვარს სწორედ მაგის გამო. ყავა ისე დავდგათ რომ ხედავდეთ ყავას თუ რამე. მეტყვით რომ გადმოდისო. ესე იგი 60 წლის იყო, მე როგორც ვიცი ყოფილი სამხედრო იყო ეგ კაცი და ესე იგი ქონდა ეს ქათმის ფრთების საოცარი რეცეპტი. ხო და ანუ ფული არ ქონდა საკმარისი და ეძებდა სპონსორს, ანუ ამისი რეცეპტი და ვიღაცა სპონსორი და ზუსტად ვიცი რომ 1000 უარი მიიღო. 1000 დაკაკუნება და 1000 უარი. თუმცა როგორც ხედავთ დღეს KFC არის დიდი ცნობილი ფირმა და ზუსტად ესეა როგორც ჩვენი ნათურის შემქმნელის ისტორია. 1000-ჯერ ვერა ანთო, მაგრამ გული არ გაიტეხა და ბოლოს აიღო. ამიტომ ძალიან დიდი რაღაცაა, ძალიან დიდი ამბავია. ძალიან დიდი ისტორია და მე ძალიან მიყვარს ესეთი ამბები და ესეთი ისტორიები, რომელიც ესე ადამიანს სულს უნათებს, мотиваციას აძლევს და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მარიამმა ეს იფიქრა და მომწერა მე. ძალიან დიდი მადლობა მარიამ შენ ამისთვის. ძალიან მიყვარხარ და ძალიან საოცარი გოგო ხარ. აი ასე მეგობრებო. მეკითხებიან შენ თმაზე გადაიღე ვიდეო როგორ უვლიო. აბსოლუტურად ვიდეოს თემა ანუ არ არის. იქიდან გამომდინარე რომ ანუ ვუვლი იმ მინიმუმით როგორ შეიძლება მოვარ ყველა ვიბან. რაცა დაზაბანია და всё. ანუ არც მიღაბს არ ვის მე ხმარობ. დაჟე ბალზამსაც არ ხმარობ. როცა მქონდა შეღები, ხმარობდი ბალზამს. შეღებვი და დამპარი იყო. ხმარი იყო ძალიან დამწვარი. და ამიტომ იყო ძალიან ისა გაუხეშებული და რაღაც ცოცხლივითი იყო. და რაღაც მომენტში თითქოს მშველოდა. მოიცა? ახლაბა ნახოთ. ჰმ.
ეს გამოვიდა. ერთი ნაჭერი. ბარემ რაზე დავსვავ თეფში აქედან რომ შევჭო. ერთმა დამიწერა გუშინ როგორ ადარებო დოლჩე ვიტას და კარფურსო. ხო და ვერ მივხვდი რომელს მივაყენე შეურაცხყოფა. დოლჩე ვიტას თუ კარფურს. ანუ არ არის ეს ტორტი სატორტის დონის. ანუ დოლჩე ვიტასო ტორტები აქვს. ეს ტორტი არის ისეთი მაგარი. გახდა უკვე. ხა. ანდრეა ელოდება გახდეს ხომ 9 საათზე მაღაზიაში წავიდეს. აჰ, და კიდე რა უნდა მეჩვენებინა თქვენ ეს. შენ რა გინდა? მე არაფერი და აი ამას შევჭამ. ოკეი. ესეც რამდენ ცოტა ხნის წინანდელია და ქვემოთ არის. აი ესე იგი მე თქვენ გაჩვენებთ. ირლანდიას. ჩემი გამომწერი ცხოვრობს ირლანდიაში და გამომიგზავნა. არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ. ეს როგორი სილამაზეა. ახეთ ფასტა. ეს თვითონ აი მე რომ მიყვარს ისეთი გარემოა. ნახე. ირლანდია. ნახე. ნახე რა საოცრება, просто რა სილამაზეა. ნახეთ. აი ესეთი დედა ესეთ ქუჩაში გამატარა და თქვენთვის ვლოგი გადამაღებინა. სახლები ნახეთ, როგორი ფერადია, ნახეთ, და ლამაზია. ნახეთ პროსტა. არ შეიძლება არ გაგიჟდე, როცა ასეთ სილამაზეს ხედავ. ჩვენი სამყარო არის უზომოდ ლამაზი. გუშინ მომწერა ერთმა გოგომ. ძალიან საყვარელმა გოგომ და ძალიან ლამაზმა. აი ულამაზესმა მომწერა დიდი მადლობაო. ძალიან მიყვარხარ და ძალიან დამეხმარა შენი ვიდეოებიო. საკუთარი თავის მიღებაში და შეყვარებაში, მეტყვი ძალიან არ მომწონდა ჩემი თავიო. კურკა შემხდა. ძალიან מחარებს ხომ და ძალიან მაბედნიერებს ხომ ეგეთი ამბები. აგემრიერია, ვაიმე. ტორტი დაყავა. ტყვილი ყავა. აი იმ სიმჟავეს, სადაც ალუბალი აძლევს, მეშვება ანეიტრალებს და ძალიან გემრიერია. აუ მარიამ დამიწერა გუშინ მარიამ ბლანკმა. ჰიტლერზე უარსი დამნაშავეა, ვინც ალუბლის და შავი შოკოლადის კომბინაცია გამოიგონაო და ასევე ტარხუნის ლიმონადიო. ტარხუნის ლიმონადში ვეთანხმები. კარგი ალუბლის ტორტები. შოკოლადის ბისკვიტი მე ძალიან მიყვარს. რაო დედოსი? ზუზუნე? და ტარხუნის ლიმონადში კიდე დაახმები. დღეს მინდა როგორღაც შორენას გამოგზავნილ სამკაულები ავიღო. ვერაფერ თუ ვერ დავაყენე საშველი უკვე ძალიან მერიდება.
აგულში მინდოდა, მაგრამ ევა ისე უზუნებდა ამ ტორტებზე წავედით და მოვედით მთელი დღე. ვიდეოში უზუნებდა. ხო და აკეთა გამომდინარე აღარ წავედი გუში. იქნებ დღეს დავავალო და ჩემები მივიდნენ და აიღონ, რა ვიცი, აბა. კრემი ძალიან მძლეა, უბრალოდ ძალიან მჟავე ისაფუჭებს საქმეს, ამდენი ისა. სხვათა შორის ეს ტორტი დღეს უფრო გემრიელი მეჩვენა, ვიდრე გუში. სასწაული. მაგრამ ტორტები და ზოგიერთი საჭმელი არის ეგრე. მეორე დღეს უფრო გემრიელია. ესე იგი, იმდენი გეგმები მაქვს. აი ხა ფიქრობდი. ფიქრობ ხოლმე, აღარ ვიცი ხოლმე ჯერ რომელი გავაკეთო. ჩაიდანი უნდა ვიყიდო. ელექტრო. იკეაში უნდა წავიდე. ბავშვებს ტანსაცმელი და რაღაცები უნდა უყიდო სკოლისთვის. მაგაზე მეუბნები ახლა მე გადაიღე. აუცილებლად გადავიღებ რა უყიდე ბავშვებს სკოლისთვის. აი აუცილებლად. მე კიდე სკოლაში უნდა შევიარო. და იდეალურად ხო ლუტეციაში უნდა წავიდე. დღეს უნდა წავიდე ლუტეციაში, იმიტომ რომ დღეს 31-ია. დღეს 31-ია. მეგობრებო, ესეთი ტრადიცია მაქვს, რომ 1 სექტემბრიდან ვიწყებ ხოლმე დღეების ართულას. ჩემს დაბადების დღემდე. 11 სექტემბერს მაქვს დაბადების დღე და აი რაც თავი მახსოვს. ძალიან პატარა ვიყავ, ვაფშე აგვისტოს ნახევრიდან ვიწყებდი ხოლმე ვაკრებდი დღე. და ეს ბოლო, რა ვიცი, 15 წელი იქნება. ან 16 წელს გავწდი, მას მერე, ანუ 31-დან, აი და 1-დან, რა აი, დარჩა ამდენ დღე და ყოველთვის რაღაც ძალიან დიდი მოლოდინი და ძალიან დიდი იმით ველოდები ხოლმე ჩემ დაბადების დღეს, ყოველთვის და ანუ ეს არის დღე, რომელიც უზომოდ მიყვარს და ვთვლი, რომ ყველა ადამიანს ძალიან უნდა უყვარდეს თავის დაბადების დღე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი დღე და არანაირად არ მესმის იმ ქალების, იმ გოგონების, იმ ადამიანების, რომლებიც ამბობენ ვინმე დაუბერდი. ქალები კი არა, ბიჭებიც ამბობენ ხო დაუბერდი თან 30 წლის ასაკში, 35 დაუბერდი, ვერდები, ვინმე, ზოგი საერთოდ მალავს. კარგით რა ხალხო, მე ასე უყურებ, რომ ეს მთელი წლები რაც იყო, იყო ჩემი საბადო, ჩემი გამოცდილება, ჩემი გავლილი გზა, ის ყველაფერი, რამაც მე ასეთად მაქცია, ეხლა რომ ვარ. და შესაბამისად ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ შეიძლებოდეს დროის უკან დაბრუნება, აბსოლუტურად არც ერთ წამს, არც ერთ წუთს არ დავაბრუნებდი უკან და ყველაფერს გავაკეთებდი ზუსტად ისე როგორც იყო, იმიტომ რომ იმ ყველაფერმა, სწორმაც, არასწორმაც, კარგმაც, ცუდმაც, ყველაფერმა მომიყვანა აი აქამდე. ერთადერთი ალბათ შანსი რომ კონდეს, რომ შემეძლოს, რომ დაბრუნდე იმ ასაკში, სადაც 3 წლის ვიყავი. როგორღაც რო დედა ჩემს ვუთხრა, რომ დედა წადი ექიმთან, რომ დროულად მისულიყო და დროულად გაეგო და ცოცხალი ყოფილიყო. ალბათ ესეც სრულიად შეცვლილა ჩემ ცხოვრებას და სულ სხვანაირი ცხოვრება მექნებოდა. აი სულ მქონდა ხოლმე ეს ტკივილი და ეს მომენტი, რატო მე? აი რატო მე? და ძალიან ძნელია, როცა ესე ადრეულ ასაკში კარგავ, ანუ როცა არც კი იცნობ და როცა ეს ძალიან დიდი რაღაცა, არ გაქვს მთელი ცხოვრება.
ძალიან ძნელი არ მინდა ახლა მაგაზე ლაპარაკი არ მინდა და ავსევდიანდი იმიტომ რომ შესანიშნავ ხასიათზე გავიღვიძე იმიტომ რომ ისეთი დღეა მე რომ მიყარს მყუდროს დაპლედე საფილმე და მინდა რომ შევიდე რამე კაი ფილმი არა მე კაი სერიალი მოვდო ესე იგი ვერცერტი სერიალი აღარ ნახე საჩემო აი საჩემ სამყუდრო რო ჩაუძდე და მინდა რომ რამე მოვძებნო რამე ვიპოვო და ვუყურო ხოლმე ზოგჯერ ევასთან ერთად ევასთან ძალიან მინდა ასე გავაქცო წიგნის დაკითხვა უბრალოდ რაც მოიზარდა ძალიან ხშირად თითქმის არ იძინებს დღისით და ძალიან ცოტ-ცოტა პერიოდი იძინებს და იმაშვება რა ქვია მოუსვენ რადარი და ანუ ვერ ვკითხულობ ხოლმე თუმცა აუცილებლად მე მაგ წექს თქვენ გარეშე არ წავიგავ ერთად უნდა წავიკითხოთ ჩვენ ბუსთა ბატონი აუ როგორ სათავეს მეო გიშდები ნამ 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 აუ ამაზე გიშდები ეს არის საფულე ხალხო ნახეთ როგორ გამარჯობა როგორ ახართ მაგაზელნებით და ნახეთ როგორ ფუმფულა ნახეთ როგორი ფუმფულა ნახეთ ხოდა ჩემო ძირფასებო აი საიდან დავიწყე და სად წავედი იმ გოგონამ რომ მომწერა ძალიან ლამაზმა საყვარელმა ჩემი თავი არ მომწონდა არ და მართლა ულამაზესი გოგო იყო ესე იგი ყველას უნდა მოგწონდეს ჩვენი თავი არ არსებობს ულამაზო ადამიანი აი ქრისტე ამბობდა რომ არ არსებობს ადამიანი ვის გულში სიკეთე არ არის ეგ არ ვიცი ა შეიძლება თავიდან ყოლაში იყო და მე ჩაკვდა ერთი მხარე ეგ არ ვიცი არ ვიცი და აი როცა სულიერი სიუშნოვე აქ ადამიანზე სიბოროტე ხო ეგ აისახება როგორც არა ლამაზი იყოს მადლობა დე დიდი მადლობა უფლა კარგია ხო ეგ ყოველთვის ჩანს და ყოველთვის აისახება რაც ადამიანი არის კაი ადამიანი როცა ადამიანი თავის თავი ეს ყოველთვის არის ძალიან ლამაზი. ამიტომ ამ სილამაზე არ არის რაღაცა ისეთი მკვდარი ცნება. ამ სილამაზე არის მთლიანობაში. და როცა ადამიანი კონტაქტდება, ხო? შენ არ ხედავ მარტო რაღაცა ცხვირის ფორმას ან ყურის ფორმას, ხო? შენ ხედავ მთლიანობას, ანუ მისი სულიც გეკონტაქტდება. და მისი სულიც რო გეკონტაქტდება, ხედავ უკვე რა როგორია ეს ადამიანი. აუ, დედა ჩემ მოვიდა. ამ თემებზე უყარს ხოლმე ზაუბარი და ეხა მოვიდა. ხო, ხო და ანუ მე მინდა გითხრათ, რომ დაჟე იმ შემთხვევაშიც კი თუ ადამიანს აქვს ძალიან სერიოზული ფიზიკური ნაკლები. მაგალითად, თქვათ ხა სოფლიო ლიტერატურის ისტორიაში ორი წყაროში მახინჯი არსება ვიცით? არა, სამი. ერთი არის კვაზიმოდო. რომელიც დანახვის უბრალოდ ხალხზე შინოდა და რომელიც ყველაზე მაგარი პერსონაჟი იყო. მეორე არის კაცი რომელიც იცინის კამპაჩი კოსებმა და ამახინჯებს და ასეთი რო იყო სულ ეგეც უმაგრესი ორივე ჰიუგოსია იგი აა ხო და მესამე არის ჟოფრეი და სულ ყველა პიროვნებაში ყველა წერას ჩადებული აქვს უდიდესი სილამაზე შინაგანი და სიძლიერე გარეგნულ უდიდეს სიუშნოვესთან ერთად და აი ჩემთვის ეს არ არის სიუშნოვე ანუ აი მე ან თუნდაც ნებისმიერ ადამიანს რო კონდეს ასეთი ფიზიკური ნაკლი თუ სული აქვს უფთა და თუ არ დაიმალება აი იცით რა შეა პრობლემა თუ გინახიათ აი ადამიანი რომელსაც ცოტა რამე მაინც ხანაგა და აი ქუჩაშიო გაივლის თითციშველენ და ესე უყურებენ და ამის მერე ბავშვობიდან მისმოდეს თუ ასე ადამიანი გაძლი მერე იკეტება იმალება თავი ლამაზი არ გონა ის კი არა კი ულამაზის გოგოს არ გონია თავი ლამაზი და როცა ადამიანს ამ ფიზიკური ნაკლი აქვს მაშინ არ ეგონას ეს ხო ძალიან ადვილია მაგრამ ანუ ჩვენ ცითრა უნდა აღვიქვათ ის რომ აი ჩვენ ეს სხეული ეს გარეგნობა ეს სული ეს რეალობა მოცემული გვაქვს აქ და ახლა იმისთვის რომ აი ესე ვიცხოვროთ და რომ ასე ვიპოვოთ ჩვენ თავში ღმერთი და თუ ამას მოახერხებთ
დავინახავთ, რომ ულამაზესები ვართ და გვეყოლება ადამიანები გარშემო, რომლებიც ამას დაინახავენ და რომელიც ამას ვერ ხედავს, რა ჯანდაბად გინდათ? წავიდნენ კუდაპადალში. Всё. Ану, შენ, აი მე მაგ ძალიან მაგარი განმარტება სილამაზის. შენ რომ გაიგულიზებ დილას, ხო? ან ნებისმიერ დროს ღის, ნებისმიერ დროს. სადმე ხარ ხო? თვალებს დახუჭავ და აი როგორ გწნობ შენ თავს, მაგალი ზღვაში, მაგალი წყეში, მაგალი მდელოზე, სადაც მზიანათებს. როგორ გწნობ თავს? აი როგორ გწნობ ეგეთი ლამაზი ხარ. Всё. Арас дрос, аравис არ შეადარო შენ თავი. Арас дрос, არი ფიქრო ის ლამაზია ეს უშნოას, ანუ აი ეს შედარებები, აი ეს ისინი ხო ცუდია და ჩვენში დევს ეს ადამიანებში, მაგრამ როგორღაც უნდა აღმოუფხრა და არას დროს არ შეადარო შენ თავი სხვებს და აი მოდი სტანდარტებს და ამებს ხო საერთოდ, ანუ იმიტო ხარ ძალიან ლამაზი, ძალიან მაგარი და ძალიან კაიო შენ თავი ხარ. მეორე შენ აი არ არსებობს, ბუნებაში არ არის. წარმოგიდგენთ რა საოცარი რამდენი ადამიანი არსებობს და მეორე შენ აი პროს არსად არ არის. ეს არის საოცრება და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ამას უნდა ძალიან დაფასება. და მას მერე როცა ჩვენ შევძლებ საკუთარ თავში დავილოთ ნახოთ სილამაზე, როცა ჩვენ საკუთარ თავს მივიღებთ და შევიყვარებთ, მერე შევძლებ თო გარე სამყაროს სილამაზეც აღვიქვათ და ესე აი როგორც თაიგულსო ჩაიკრავს ადამიანი გულში, ასე ჩავიკრათ ამ სამყაროს სილამაზე. მერე აქვს აზრი იმასო, აღგეთა სამგზავრო წავიდე. მე ძალიან გინდა. სიკეთით სავსე წრფელი გულია ბოლომდე გახსნილი. იქ არის ღმერთიც, რა თქმა უნდა. ეგრეა. ეგრეა. უეჭველი. ღმერთი არის სიყვარულიო, ხო ამბობენ? და ზუსტად ეგრეა. და ანუ თუ კი შენ თავში იპოვი, სხვებშიც იპოვი. და თუ გარე სამყაროში ბუნებაშიც იპოვი, ხო, აი ძალიან ბედნიერი ადამიანი ხნები. სულ არაფერი თუ არ კონდეს, მაინც. და ყველაფერს შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი სამყაროს კანონი, სამყაროს სიუხვის კანონი. როცა შენ თავში და სამყაროში ღმერთს პოულობ, მე რეწება სასწაულებს დრო. მე მინდა რომ ცოტა ერევანი წამოიწება, მოგზაურობა დავიწყო საქართველოდან. ჩვენი ქვეყანა არის ულამაზესი. მგონი იმ ქალის ხმა უფრო გესმით ვიდრე ჩემ. ჩვენი ქვეყანა არის ულამაზესი, უსასწაულესი. გვაქვს მოსყოლოდ ის და ეს არა ხვიდა, არა და გადაიხედა. აი ახლა ბალს მისცე. აი ჯაგრა, აი ჯაგრა, ხედავთ როგორ ჯაგარი აქ. ჩემ მტერს მოხდეს ამისი კბილები, როცა ეს ესეთი აჯაგრულია. და კუდი მოქნეო. ხო, კუდი ისა როგორ შოლტი. ხო. ხო და მინდა რომ დავიწყო საქართველოსი, მინდა მოვიარო მთელი ჩვენი ლამაზი საქართველო. და თან მინდა რომ ვიყიდო ისეთი ტექნიკა, რომ აი მარტო მაგ ვიდეოებს გავაკეთებ, ანუ მოგზაურობის ვიდეოებს, ანუ დრონი და მთელი ამები რა გადავიღო აი ყველა რაკურში, ეს სასწაულის ლამაზია ჩვენ ქვეყანაშია. და ანუ ჩემი მოგზაურობის ვიდეოები მინდა რომ რა თქმა უნდა თქვენ ჩემთანაც იმოგზაურო და აუცილებლად გავაკეთებ ჩემო ტკბილებო მაგას. ის კი არა, ისიც მინდა პატარა მინივენი მქონდეს და აუ ჩემი ფურად გაკეთებული და გავგიდე, მაგრამ მაგაზე წვა მოგვიანებ და ანუ მოკლედ მინდა დავიწყო საქართველოსი და მინდა რაც შეიძლება მეორე ადგილი ვნახო მსოფლიოში და აი ესეთი ჩამობურულ აი ესეთი მყუდროებაში გახვეული ადგილება ირლანდია, რა ლამაზი ყოფილა ირლანდია. მე ირლანდია ისიც საიდან მეცნობა სერიალი იყო Outlander და იქიდან იქ იყო ეგეთი გარემო სულ ესეთი საჩემო მყუდრო ჩამობნელებულ ეს ნაცის ფერი დღე დღეს როგორიც არის. მოვიდა ევუკელა. აი მეგობრებო. ასეთ იყო ჩვენ დილა. დღეს აუცილებლად უნდა წავიდე ლუტეციაში. ნუ ხვალ მაინც დღეს ან ხვალ.
კიდე პლუს რამე ჩელენჯი იქნება დღეს. და ასე გველის მრავალი საინტერესო ამბავი წინ, ასე რომ თუ უყურებ გამოწერის გარეშე ვიდეოებს და უყურებ უკვე სისტემატურად გამოიწერე არხი. პასტაიანა მახსოვდა. გამოიწერე არხი და დალაიქე ვიდეო. თუ ნინი მოგწონს. თუ არ მოგწონს არა უშავს. დისლაიქი ალგეთ. ყალა არის საოცრება. კომენტარებში დამიწერეს რომ ისაო. ეს მოიყვანეს ხე. ეს ისაო რა ქვია, არ მოგვეწონა მეჰმედებ. მოდი დედა, მოდი. მოდი მიესალმე დედა, დიდა აუდიტორიას. 20000-ია, 20000-იან აუდიტორიას მიესალმე დედა. უხ, რა პროტესტებს რა უჩემოთ როგორ შეიძლება ოკაცო. ასეთი გოგოვარო, ამდენი დრები მაქვსო. როგორ შეიძლება უჩემოთ? უხ დედა. უხ დედიკო, ხო დედა. როგორ ვაკეთე გამოფაინმე სექტემბრის დასაწყისში გვიწევს რომ იქ წავიდეთ პედიატრთან და აცრა გავიგეთ. როგორ გაჩუმდება ხოლმე, როგორ უყარს კამერა. ისე შემოდი შუქი რომ ნახე დარჩარმარ. ასე იგი ჩვენი ახალი კალიასკი ცეილნობა არის ერთი სიამოვნება. ისე მაგრად დადის, ის იმდან მანევრირება, იმდან შედის პატარ-პატარა ადგილებში, ხო პატარა არ შედარებ. აი პროსტა გული მაქვს, ხომ ეს სიხარულით ახსავს ყოველჯერზე, როცა მაგითი დავდივარ. რაო დედა? გუშინ ვიყიდეთ ონლემი და ასე გევა სუმა არისო, მარტო 4 ზომა მაქვს, უბრალოდ მანათებს ეს მზე. 4 ზომა მაქვს და ვიყიდეთ 4 ზომა, ხო ევა? 4 ზომები ვიყიდეთ დედა. მე ვინ არის ლოკუცა? ვიდეო უფრო იმასაც ჩვენს უტკუნას მე მგონი. გრასიტყვი. ხო, ხო, ხო და აი ასე. აი ასე ჩემოწიფასებო. ასეთი დილის ვლოგი გქონდა. ხოიდა. ჩიტო, მიმი. ჩიტა, შენ რა ვიდეოები უნდა გადაიღო დედა? ზუზუნი დედა. როგორ გაიყურსა ხე და? ზუაზე მინდა. არა გავიდა საფული, გავიდა. დამოვიდა ჩემი შემოდგომა, ჩემი შემოდგომა. მე ვარ დაბადებული შემოდგომაზე. ასე იგი სექტემბერში, ნოემბერში დაბადებულია ანდრია. დაიბადა დედა ჩემი და ასე მამა ჩემი. შემოდგომაზე ბევრი ხალხი ვართ. მე ძალიან მიყვარს. ვერც კი წარმომიდგენია, როგორ ცხოვრობენ იმ ქვეყნებში, სადაც არის ზაფხული სულ. ანუ ერთი ან ორი სეზონი. ვერც კი წარმომიდგენია, იმიტომ რომ აი ისე მომენატრება ხომ, ერთ ზაფხული მომენატრება ხომ ის შემოდგომა. შემოდგომის სურნელი მომენატრება ხომ. მე შემოდგომა როარ ზამთარი მომენატრება ხომ. აი რომ მოდის ნელ-ნელა ზამთრის სუნი, სიცივე ის ახალი წელი, ის მანდარინების სურნელის დღესასწაულის შეგდება. მე ზამთარი როა, მე მომენატრება ხომ გაზაფხული ეს გამოგვიძების და სიახლის და ძველი ტყავის გაძრობის. ასე ვთქვათ, და აი ყველაფერი იღვიძება, ცოცხლდება, ხო? აი სიცოცხლის დასაწყისის ის არის სიმბოლო, თითქოს გაზაფხული. მე ეს გაზაფხული, მე ისევ ზაფხული და აი ეს ცვალებადობა ის მიყვარს, ის მაბედნიერებს. ძალიან მიყვარს ხოლმე, რომ აი სულაც უწუნებენ ხოლმე, რომ იმე ზაფხული გავიდა, ნეტა ზამთარი როდის გავა. აი მიყვარს ძალიან ყველა სეზონი და არ ვერ ვიცხოვდი ალბათ ქვეყანაში, სადაც ორი ან ერთი სეზონია. აი სულ ვიცროა, სულ ცხელა და მე წვიმების პერიოდია, ხო? ან სულ როცივა. ვერა. ასე იგი იდეალურ ადგილს დავბადებულ ვარ. ხა იუსი?
ეს პური იყო ისა, წებოვანი ხელს უთადები გეკრობა და ეშმა გაახმო ესენი. თელი შეფუთვა. აი, ვიყიდა იმავე დღეს ეგრე იყო, არც ვარ და გასულიყო არაფერი. სხვადასხვა ადრეც შევამჩნია ეგრო ზაფხულში შავი პურები, აი ხომ წებოვანი ხელს რო წავდი და იმდან მზიზღდება ხოლმე, მე кайხანი აღარ ვჭამ ხოლმე, ვეღარ. აი ასე მეგობრებო. ყავა დალეულია. რუბიკონი გადალახულია. ასე იყო ჩვენ დღევანდელი დილის ვლოგი. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ. გამოიწერეთ არხი, მე კიდე კოცნით. კოცნით და ძალიან უზომოდ მიყვარხართ ესე. ესე. გამოიწერეთ.